პროვოკაციებისა და ყოველგვარი ძალადობის ეპოქა საქართველოში სულა. Да, ესე ფაქტი დასრულდება, ასევე ზუგდიდში, 15 ივნის, ქართული ოფიცრების უპირატესობით, დიდი უპირატესობით გამარჯვებით. შესაბამისად, ყოველგვარი ცდელობა იმისა, რომ წინასაარჩევნო გარემოჩენილი მიაღწიონ, ან ის იქნეს დისკრედიტირებული, არის აბსოლუტურად უსურვი ცდელობა ნაციონალური მოძრაობისა და იმ ადამიანებისა, რომლებიც პოლიტიკური წარმონაქმნებისა, რომლებიც დაკავშირებული არიან ნაციონალურ მოძრაობასთან, მე მინდა დაგაქრონოთ 15 ივნის ზუგდიდში ქართული ოფიცრება გამარჯვებს, გამარჯვებს დიდი უპირატესობით და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამით ძალადობის, პროვოკაციების და მსგავსი ინსინუაციების ეპოქა საქართველოში ასევე ზუგდიდში დასრულდა. ეს ყველაფერი გახლავთ ჩიხაში ქარიშხალი და ეს ემსახურება ერთადერთ მიზანს, დისკრედიტაცია წინასაარჩევნო პროცესებისა, ჩრდილი მიაყენონ არჩევნების დემოკრატიულ და თავისუფლად ჩატარების პროცესს, მეცნეთ ხელისუფლება არჩევნებს ჩაატარებს. თავისუფალ, დემოკრატიულ, გარემოში სადაც თითოეული ადამიანი გამოხატავს თავის ნებას, დათმობთ ავნით, ივნის ჩვენ მიხილავთ ქართული ოცნების გამაჯერებელ დიდი უპირატესობით გამოყენებას.